Kies wat het jy gehad? Mag ek saam met patologie? Oh, wat mag ek saam met jou doen? Me minda mag ek lot soort is ahal studia. Maar lot. Da ekla ukurebdi, თქვენ გადაცემებს. Ხშირად უყურებ პატოშორის თვალსადევნებს თქვენ გადაცემებს და ძალიან მომეწონა ახლა რო იყო პატარებისთვის მულტფილმი. დიახ. Და რა ვიცი, აი სხვა ტელევიზიებსაც ურჩევდი, თუ გვისმენენ და ყურს გვიგდებენ რომ აი ამ თურქული სერიალების მაგივრად რო ჩართონ ცოტა აი ესეთი ფერადი ლამაზი მულტფილმები რო აი ამ კოშმარული მულტფილმების მაგივრად და თამაშების მაგივრად ბავშვებმა ცოტა ესეც ახალისო და სასიამოვნო მულტფილმებს უყუროს. აი 60 წელს მიტანებული ვარ და სიამოვნებით უყური ისე მომეწონა. ხარისხიც ძალიან კარგი იყო. და ღმერთმა დაგლოცოთ, გაკურთხოთ. თქვენთან ერთად. და წარმატება მოგცეთ ღმერთმა. და ბატონო გია, ერთი რამ უნდა გითხრათ კიდევ. დიახ, გესმით გულს. აი თქვენს გადაცემას უყურე თქვენი მონაწილეობით, უფრო სწორედ თქვენი გადაცემა არა, იმედის დილა იყო თუ იმედის არხზე. გვირა, გვირა. ხო. ხო და აი იქ ახსენეთ თქვენი ოპერატორია თუ აი ახალგაზრდა ბიჭირო გიზით იქ ილია ქიაგვარი. დიახ. ხო და რო მიმართავთ ილიაო. ახალგაზრდას ფაქტიურად ალბათ ქვია ილია. და აი ეს სახელი ილია, არ ვიცი თქვენ ბევრი იცით ბატონო და აღარ და ბევრს არ ვიტყვი, მაგრამ ეს არის ბიბლიური სახელი, ძველი ბერძნული სახელი. და ნიშნავს ღმერთი ჩემი. აა ილია არა. ილია არა, ილია ნიშნავს ქალბატონო. ელია, ელია. ის დაძახება. არ არის მართალი თქვენი მხრიდან. ქალბატონ, არ გაქვიდეთ ეთერიდან, თქვენ თუ ნახეთ ჩემი ბოლო გადაცემა, ბიკალთა ორანგელოზის ფენომენი. ნახეთ? არა, არ მინახე ეგ. აუცილებლად YouTube-ში ნახეთ. იყოთ, თქვენში თქვენ არასოდეს წარმოთქვით რას გიცია. ღმერთის სახელი არის ელი და არა ილია. ღმერთს არ ვიძახი. არა, არა, ილია, არა, ილია სახელი. მაშინ ელია წინა წარმოთქვეზე. ნიშნავს, ეს სახელი ნიშნავს ღმერთი ჩემი. არა, ქალბატონ. სახელი ვიცი. არა, არა, ელი ნიშნავს ღმერთო ჩემოს. ელი, ელი, ლამა საბაქტანი. მაცხოვრის ბოლო სიტყვებია ერთ-ერთი ჯვარცმული. ელი, ელი, საბაქტანი ნიშნავს ღმერთო ჩემო, რატო მიმატოვეო? დიახ, დიახ. აი ელიში იგულისხმება ჩემი ღმერთი. ღმერთი ჩემი. მიხვდით? ო, არა, ილი, არა, არა, აი. ო, აი მე პირველად მესმის. აი გითხეთ, მოიძიეთ. პირველად მესმის. ეს სახელი არის ეგრე, ძველი ბერძნული სახელია, ბიბლიური სახელია. წმინდა ილია მართლის სახელია და არ ვიცი მე მაგალითად თქვენც და ყველას მოგიწოდებდით რომ აი ეს ლამაზი სახელი რომ არ დაამახინჯოთ. ანუ ილია ესე იგი ილიკოს არ დაუძახო. კი ბატონო, ღებულობთ, ღებულობთ ამ ხელს. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ჩართვისთვის.